ოპა. ესე იგი ჩვენი ზღვის გავაშლის სეზონი დაიწყო, რა დავით, ა? ა? აი ასეთი სახით და სამუშაო პროცესებში. აბა, ბატონო, ძალიან შენ შენ ასაროჩკი აბა, ე? აი გავაშე ცივილური ლუდით, აბა რა ვიზიო. რა მოსოს არა, ვინც რას იმსახურებს. ნუ ჯერჯერობით ხალხი იმდენად არაა, მაგრამ მაინც მშვენიერია. ჩავილბობთ ყანს ფეხებს და ასე შემდეგ, ხო? მშვენიერია ზღვის წყალი წელიწადში ერთჯერ არის აუცილებელი. სამუშაო პროცესებსაც რა თქმა უნდა იხილავთ. აი, უშუალო პროცესებში, რა თქმა უნდა, ექვსი კოტეჯი. ექვსი კოტეჯი იქნება კომპლექსები, ექვსი კოტეჯი, კი ბატონო, ექვსი კომპლექსი, თავისი იატაკის გათბობები გვექნება პირველი სართულები, კომბინირებული სისტემით რადიატორები, ნუ ფუძეები გვაქვს უკვე, ვიმედოვნებ, რომ რაღაც ეტყობა სექტემბერი, ოქტომბერი ჩავეწერებით აქანე. ნუ კომუნიკაციები საერთოში კიდე იქნება კანალიზაცია, მიმართულება გვექნება აქ ჩვენი სტიქია იქნება წყალმომარაგება, კანალიზაცია, გათბობის სისტემები. ნუ ელექტრიფიკაციაც კი ბატონო იქნება აქტუალური. და მზის კოლექტორები, აი ზუსტად ისე როგორც ალაგია აი იქ აქტუალურია, ხო, ზღვის პირაში მით უმეტეს. ხო, იღებთ ენერგიას, ხო, ბუნებრივად, ხარჯის გარეშე. ვინც გვიჯერებს ყველა იგებს რაღაც ყოველთვის.